Salvatorno, eca, ce-am credut, ravitare bagoc. Treista este drem, zadebo, da, uca bolo, perioada izganul, bașic, o molodini. Pirul rikshi mai tu s-a obrot, tu-en ușualo sector și, șeknul vitare baze, jandatul sistema, ramdgomare obașia, da, im, este tot garcele, bisim, mačuene, bile, psazdres, ca nașugoc, ramdenat, pasuhops. Mă gândesc la sistem, radhma unda, i-a zis, ertertertu, colaze sistem, ștuli sistem, romelic, șeile barse, bobde, i-a zis, s-a cumat complexul sistem, da, colo tu s-a spus, roma ar șeile ba, da, mi-a nepsi contest molodini, roma șesat rebeliari sistem, i-a zis, ima zemet, da, mum za deba, rad se trestru obit, jandatu sa ministrom, telitau si gundit, șetlo da gageta. Am și gulis popras, roma, tuken cit rom ჩვენ realurat არ გვქონდა ისეთი განვითარებული სისტემა როგორიც აქვს ევროპის და ამერიკის ქვეყნებს ასევე ჩვენი ქვეყნის რესურსი ადამიანური რესურსიც არის რა თქმა უნდა მწირი იმ რესურსთან შედარებით რაც გააჩნია სხვა ქვეყნებს მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ შევძელით გაზაფხულთან შედარებით 10 ჯერ უფრო გაგვეზარდა საწოფონდი და მომზადებული ყავით მაქსიმალურად იმ მოსალოდნელი მეორე ტალღისთვის რომელიც იყო ჯერ კიდევ გაზაფხულზე დაანონსებული. Ჩვენ ყოველ დღიურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, ვაკვირდებოდით ვირუსის გავრცელების იმ პერსპექტივას და შესაძლებლობებს, რომელიც არსებობდა და ჩვენ მოსახლეობამ იცის, რომ არსებობს ვირუსის გავრცელების სამი დონე, მსუბუქი, საშუალო და რთული, და ჩვენი მზადება ყოველთვის ორიენტირებული იყო ყველაზე რთული სცენარისთვის. Სწორედ აქედან გამომდინარე ის მობილიზაცია, რომელიც ჩვენ შევძელით და დღეს Trăiesc într-o mare obiță cu acuz, gatulili are să o alăză rătului scenaristului. Ești gata mizezi imis, rom, ce-n trăiesc obiț, șevțelit, da, miuhe de vățalii în piuri criticisa, da, zog și-am trăiesc și saputului în criticisa, sistema uțlep se imtat virtuos, romelic trăiesc obiț, arsebopsa. Radhma unda, molodini imis, rom, ce-n gargul, ce-l atrugur, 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 ce-l adre, ჯანდაცვის სისტემას ჰქონდა, მაგრამ გამომდინარე იმ პოლიტიკური მდგომარეობიდან, რომელიც ასევე რა თქმა უნდა ჩვენი გადაწყვეტილება და არჩევანი იყო და ჩვენ შევძელით და ჩავატარეთ არჩევნები საქართველოში, რაც ვთვლი რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოქალაქეებისთვის, მათ თავიანთი აქტივობით არჩევნებზე დაადასტურეს ის, რომ ეს იყო ქართველი ხალხის გადაწყვეტილება, რომ მათ სურდათ დემოკრატიული არჩევნები იმისათვის, რომ გარანტირებული ჰქონოდათ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება და რა თქმა უნდა პირველ რიგში ეკონომიკური ბალანსი და ასევე მდგრადობა ქვეყნის ამ აქტივობამ ეს დაადასტურა რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად აისახა ასევე ინფექციის გავრცელებას ჩვენ ვიდრე არჩევნები მოახლოვდებოდა რამდენიმე თვით ადრე ვისმენდით გაზაფხულიდან მოყოლებული იმ გაცხოველებული შეტევას ხელისუფლებაზე და კრიტიკას პანდემიის მართვასთან დაკავშირებით. Ამ მართვის შედეგები ჩვენ უკვე ზაფხულშიც ვნახეთ, შემდეგ შეცვლილმა პოლიტიკამ ალბათ და უფრო საზღვრების გახსნამ გარკვეულწილად შეიტანა თავისი წვლილი ამ გავრცელებაში ჩემი აზრით. Და შემდეგ მოახლოვდა არჩევნები და ვნახეთ დაუნდობელი ბრძოლა, ასე ვთქვათ, ოპოზიციის მხრიდან იმისათვის, რომ მათ გაემარჯვათ. Თუმცა დასრულდა ეს ყველაფერი იმ შედეგით, რომელიც ალბათ მათთვის იყო ძალიან მტკივნეული და სწორედ ახლა ის რეაქცია არის, რომ კვლავ იმდებურად გრძელდება თავდასხმა და ისო პანდემია არის მთავარი საკითხი. Გარკვეულწილად იმდენად მომწიფდა საკითხი, რომ უკვე ყველა გონიერი ადამიანი აღიარებს შეზღუდვების აუცილებლობას. Შემოღებული შეზღუდვები არის კაცრი შეზღუდვები, ეს არის პროპორციული არსებული ვითარების და რა მოლოდინი გაქვთ მომავალში, ეს შეიძლება უფრო დიდხანს გაგრძელდეს, შეიძლება დროზე ადრე შემსუბუქდეს, როგორია თქვენი ხედვა? Da, როდესაც ჩვენ შეზღუდვებზე ვსაუბრობთ, აქ მე მიწევს ხოლმე გადაწყვეტილება მივიღო ორ მნიშვნელოვან კომპონენტს შორის. Გამომდინარე იქედან, რომ ჯანდაცვის სამინისტრო არის არამხოლოდ ჯანდაცვის სამინისტრო, არამედ სოციალური მიმართულებაც ჩვენს ქვეშ არის. Რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ვფლობთ ინფორმაციას, თუ რა მდგომარეობა არის მოსახლეობაში ამ მიმართულებით. Სწორედ აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ
შეწ on vasvak etept tu ragonistie bebis kankhortsiele baris saqiro chven gunchive guiceps amaze zalyan khshirat kamati da mshjeloba imis shesakhleba rom shevzlot davitsvat balansi or umnishnovanes komponent shoris is shezgutvebi romlebits chven dghis dghobit davatseset ratkmaunda pirlol rikshi mimartuli aris drol da efektor infektsiis shecherebaze vinaidan dghis dghobit chven gvaqs sakartvelos mosakhleobis ritsqtan mimartebashi საკმაოდ აგრესიული ინფექციის ზრდა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევძლოთ და დავიწყოთ ინფექციის გავრცელების სიჩქარის კონტროლი. Სხვა შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი კრიტიკა ისმის რომ საკმარისი არის თუ არა საწოფონდი შეიძლება და თუ არა მეტი საწოფონდის მობილიზება საჭირო იყო თუ არა საველე ჰოსპიტალების გაშლა ასევე სასუნთქ აპარატებთან მიმართებაში და არასდროს არ ამბობენ იმას თუ რა რესურსი არის ადამიანური რომ ჩვენ შევძლოთ ადამიანური რესურსი და ყურადღება მივაქციოთ და უმკურნალოთ პაციენტებს რომელიც რიცხვიც შეიძლება იყოს ბევრად უფრო მეტი ვიდრე დღესდღეობით არის დაანონსებული. Ჩვენ ვთვლით რომ იმ მობილიზაციით რომელიც დღეს საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში არის ამ გავრცელებასთან მიმართებაში არის პროპორციული შესაბამისად ის შეზღუდვები რომელიც ჩვენ და ჯანდაცვის სამინისტროს და ეპიდემიოლოგების გუნდმა და ასევე საერთაშორისო ექსპერტებმა ერთობლივად შევიმუშავეთ და შევთავაზეთ საბჭოს განხილვისთვის ეს არის პროპორციული იმისათვის რომ ჩვენ შევძლოთ ეკონომიკას მივაყენოთ მინიმალური ზიანი და მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენოთ ეს ინფექციის შეჩერების მიმართულებით. Ჩვენ ხედავთ ესე თქვა პოპულიზმის ტალღის ზრდა სხვადასხვა მიმართულებით, როგორც კრიტიკის კუთხით და ერთ-ერთი ესეთი თემა იყო საპენსიო ფონდის თემა, რომელიც დიდი ხანია გვესმის გაზაფხულიდან მოყოლებული ოპოზიციური პარტიების მხრიდან და თქვენ ეს თემა რაღაცნაირად კითხვის პასუხად ისევ გაახმიანეთ, რომ მოდი საპენსიო ფონდი გამოვიყენოთ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში. Როგორ დამოკიდებულება გაქვთ ამ თემის მიმართ? იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად ნიშნავს, რომ უნდა ჩვენ საფუძველი გამოუთხაროთ მთლიანად სისტემას, ხო? Diah, ანუ ეს იყო უფრო სწორად რომ გავმარტოთ დასმული კითხვა ჟურნალისტიდან, როდესაც მან კითხა, რომ ხალხი ითხოვს საპენსიო ფონდის გახსნას. Რა თქმა უნდა, მთავრობაში ეს კომპონენტი არ განიხილება, არც გაზაფხულზე დამდგარა ეს საკითხი, ვინაიდან მე როგორც გუნდის წევრს ასევე მიმაჩნია, რომ ეს არის ჩვენი მოქალაქეების გადაწყვეტილება და ინვესტიცია მომავალში. აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა უნდა გავუფრთხილდეთ მომავალში ინვესტიციას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ეს რეფორმა ხელუხლებელი შევინარჩუნოთ. თუმცა ის პასუხი, რომელიც მე გავეციე, ეს პასუხი იყო იმასთან მიმართებაში, რომ თუ ეს არის მოქალაქის გადაწყვეტილება და თუ ეს არის მრავლობითი მოქალაქის გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება დავიწყოთ მსჯელობა, მაგრამ ეს არ არის დასტური იმის, რომ ჩვენ ვართ ამის მომხრე. მე მჭირდება მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად ითხოვენ მოქალაქეები ამას, რაშიც მე ძალიან დიდი ეჭვი მეპარება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მოქალაქეების გონიერება არსებობს. ეს არის მათი გადაწყვეტილება, ვისაც არ უნდა და საპენსიო ფონდში მონაწილეობის მიღება, მათ დატოვეს საპენსიო ფონდი ის ადამიანი ვინც გაწევრიანებულები არიან, მათ აქვს გადაწყვეტილება მიღებული და შესაბამისად თავრობა ვალდებულია, რომ დაიცვას მათი ინტერესი. Როცა ხელისუფლება მე სისტემა შემოიტანა და რომელიც აწყობილი არის მრავალი წარმატებული ქვეყნის მაგალითზე, მაშინ ატყდა ეს კამპანია, რომ ეს არის ცუდი პარტიების მხრიდან, ისე როგორც ყველაფერზე ტყდება და შემდეგ იყო მცდელობა, რომ მაქსიმალური დისკრედიტაცია მოეხდინათ ამ სისტემის, სწორედ ამის გავლენით გარკვეულმა ნაწილმა დატოვა კიდევაც ეს სისტემა და მხოლოდ წლები და ათეული წლები იმედია გამოავლენ სამ გადაწყვეტილების სისწორეს. შესაბამისად დღეს არის მცდელობა იგივე, რომ ხელისუფლება რაღაცნაირად აი მიიყვანონ იმ ჩიხში, რომ აი იმიტომ დღეს ამ სისტემის ამის ფულის გამოყენება ეს ნიშნავს სისტემის დანგრევას და იმის აღიარებას, რომ თითქოს ეს იყო ცუდი რეფორმა. მთავარი არის ის, რომ ის შეზღუდვები, მე მაინტერესებს ესეთი რამ, რომ ის შეზღუდვები რაც ახლა დაწესებულია, რაც დღეს თქვენ განსაზღვრეთ, მიხოვ იმის არის ვადების გაწერილია, შტაბი გააგრძელებს მუშაობას, ცხადია და რაღაც დროის განმავლობაში და დინამიკაზე დაკვირვების კვალდაკვალ ხო არ შეიძლება რომ მოხდეს გარკვეული კორექტირებები, ხო იყოს ბევრად უფრო წერტილოვანი მიზანმიმართული შესწავლაზე დაფუძნებული გადაწყვეტილები, არ იყოს ეს უფრო ხელაღებით რაღაც სექტორზე მთლიანად, არამედ ეს შეიძლება იყოს რეგიონების მიხედვით, დარგების მიხედვით განსხვავებული. ანუ მაინტერესო თქვენი გუნდი, შტაბი რამდენად დააკვირდება დინამიკაში მიმდინარე პროცესს? ჩვენ აუცილებლად დავაკვირდებით დინამიკაში მიმდინარე პროცესს და დღ
დღესაც ეს გადაწყვეტილებები არ იყო საფუძვლის მოკლებული და რასგულისხმობ ამაში. Ჩვენ ავიღეთ როგორც მოსახლეობის სიმჭიდროვე, ასევე რეგიონების მიხედვით სულადობა ოჯახში, ასევე ასაკის კომპონენტი, ვინაიდან ჩვენ ვიცით რომ გარკვეული ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს ვირუსი ძალიან დიდი რისკის მატარებელი არის და ჩვენთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ასევე ავიღეთ თვითონ ბიზნესის განლაგება და აქტივობა, როგორი არის თვითონ ბიზნესის აქტივობა თითოეულ ქალაქში, რომ ჩვენ შევძლოთ ამით გავაკონტროლოთ თუ რა მობილობის ხარისხი არის ამ რეგიონში და კონკრეტულად ამ ქალაქში. Ასევე მნიშვნელოვანი მახასიათებელი იყო ჩვენთვის ის თუ რა საწოლფონდის მობილიზაცია არის დღესდღეობით უკვე, რა ნაწილი არის თავისუფალი და რა დამატებითი რესურსი არსებობს ჯანდაცვაში კიდევ. Ასევე თქვენ იცით რომ ჩვენ აქტიურად გვაქვს ჩართული სასტუმროების საწოლფონდი და დღის მდგომარეობით სასტუმროებში ჩვენ გვაქვს ასევე ჟანგბადის მიწოდების საშუალება, კიდევ 900 დამატებითი ჟანგბადის კონცენტრატორი ემატება იმ სასტუმროებს, რომელიც ჩვენ გვაქვს მობილიზებული და ყოველივე ამის გათვალისწინებით ასევე თითოეულ რეგიონზე გათვლით იმისა თუ რა არის ინფექციის გავრცელების კოეფიციენტი და რა პერსპექტივა არის ინფექციის შეჩერების ამ რეგიონში. ეს რუკა წარდგენილი იქნა საბჭოზე, ჩვენ ვიმსჯელეთ ამასთან დაკავშირებით, აქ ჩვენ გვქონდა ხუთსაფეხურიანი გარადაცია, კრიტიკულად სარისკო ზონა, მეორე დონის ზონა, რომელიც ასევე რა თქმა უნდა კრიტიკულთან მიახლოებული არის, მესამე ზონა, რომელთან დაკავშირებითაც მსჯელობა იყო თუ პრევენციულად მომხდარიყო ამ ზონაში შეზღუდვების მიღება თუ ის დარჩენილიყო როგორც მწვანე ზონა და ყოველივე ამაზე დაყრდნობით იქნა გადაწყვეტილი ის ქალაქები, რომლებიც ჩვენ დღეს შევზღუდეთ. ასევე ჩვენ გავითვალისწინეთ საკურორტო ზონები, ვინაიდან ბათუმის მაგალითი იყო ძალიან კარგი მაგალითი იმის, რომ მწვანე აჭარა სულ ძალიან მოკლე პერიოდში გადაიქცა ყველაზე კრიტიკულ რეგიონად საქართველოში. ასევე გავითვალისწინეთ იტალიის მაგალითი, როდესაც ჩვენ სამთო კურორტზე დავინახეთ თუ როგორი გავრცელება იყო იტალიაში ამ მიმართულებით და დღესდღეობით ჩვენ ვიცით რომ ევროპაში აიგრძალა ყველა სამთო კურორტი და დახურულად გამოცხადდა. ყოველივე ამ კომპონენტის გათვალისწინებით იქნა ეს გადაწყვეტილებები მიღებული და რა თქმა უნდა შემდეგი ორი კვირის მანძილზე ჩვენ დავაკვირდებით თუ რა შედეგს გამოიღებს ეს ყველაფერი და ვიმოძრავებთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს ესების დაცაცავად, ეხება ეს როგორც მათ ეკონომიკურ საქმიანობას, ასევე რა თქმა უნდა მათ ჯანმრთელობას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და განმარტებისთვის. იმედია რომ აი უახლოეს ორ თვეში ეს იქნება საკმარისი იმის რომ ჩვენ დავინახოთ სერიოზული პროგრესი და ჩვენ ერთხელ უკვე შევძელით და მივახციეთ მწვანე ქვეყნის სტატუსს და იმედია რომ დაბრუნდება ეს მომენტი და შემდეგ კიდევ უფრო მეტი პოლიტიკური ტემპერატურა არ იქნება მაღალი და უფრო მეტი ყურადღებით მოახერხებთ ამ მდგომარეობის შენარჩუნებას. მადლობა კიდევ ერთხელ.